გამარჯობა, მოგესალმებით, ვაგრძელებ ჩვენ საუბრებს თანამედროვე ქართულ თეატრზე და მე განსაკუთრებულად მიხარია, რომ დღეს ჩვენთან სტუმრად არის ორი სრულიად ახალგაზრდა სტუდენტი თეატრმცოდნე და რაკი ჩვენ გვინდა, რომ ეს სფერო თეატრალური კრიტიკა გადარჩეს და ამისთვის დიდი მადლობა უნდა უთხრათ თეატრის მოღვაწეთა კავშირს და პირველ რიგში კულტურის სამინისტროს, რომელმაც დააფინანსა ეს პროექტი. ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდების სიტყვა და მე მიხარია, რომ აი ახალგაზრდები მოვიდნენ დღეს ჩვენთან სასაუბროდ, ანა ალექსანდრა სულამანიძე და ანასტასია ჩერნეცოვა. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას და ჩვენ დღეს ვსაუბრობთ რუსთაველის თეატრის სპექტაკლზე ჰედა გაბლერი, რომელიც თათა პოპიაშვილმა, ასევე ახალგაზრდამ, მაგრამ არადებიუტანტმა რეჟისორმა დადგა, მას ძალიან საინტერესო სპექტაკლი აქვს დადგმული მარჯანიშვილის თეატრში, საწვავი, სადაც მიშა გომიაშვილი თამაშობდა და მე ასევე მახსოვს მისი ერთ-ერთი პირველი სპექტაკლი, რომელიც თელავის თეატრში დადგა, ზნებარე შეყვარებულები. ჰედა გაბლერი, ქართული თეატრისათვის ჰენრიკ იბსენი, ზოგადად საყვარელი დრამატურგია, მაგრამ არა იბსენის ეს კონკრეტული ნაწარმოები, იმიტომ რომ ხშირად არ დადგმულა ქართულ თეატრში და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ სწორედ რუსთაველის თეატრში ახალგაზრდა რეჟისორმა დადგა სპექტაკლი, იმიტომ რომ ახალგაზრდების ხედვა, ახალგაზრდებთან მუშაობა უფროსთან მსახიობებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ამ პროცესში მონაწილეობის მიღება. დავიწყოთ, რომელი დაიწყოთ? რა შთაბეჭდილებით გამოხვედით თეატრიდან და თქვენ ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ფრაზა თქვით, ზოგან კერძო საუბარში, სპექტაკლი რო ვნახეო, იმდენად კმაყოფილი არ დავრჩი, რამდენადაც მერე რო დავფიქრდი, გავიაზრე რაღაცები, უფრო კიდე სხვანაირად შევხედეთ. ანუ რაკი თქვენ სპექტაკლზე ფიქრი მოგინდათ და გაგყვათ, ესე იგი სპექტაკლმა გარკვეულწილად გაამართლა, ხო? დიახ, მე ვფიქრობ, რომ გაამართლა და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ახალგაზრდა რეჟისორები ეჭდებიან აი ისე დრამატურგებს, როგორიც არის ჰენრიკ იბსენი. ძალიან რთულია ზოგადად აი ამ დრამატურგის ნაწარმოების შერჩევა, რადგან რთული პერსონაჟები ყავს და აი ფსიქოტიპების გარკვევა არ არის მარტივი და ეგ დასაფასებელია და ისიც არის ძალიან კარგი, რომ ეს რეჟისორები ამართლებენ შემდგომ ამ ყველაფერს. და პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ თავიდან ზოგიერთი რეჟისორული გადაწყვეტა ჩემთვის იყო გაუგებარი, თუმცა შემდგომ დავფიქრდი და გამიჩნდა გარკვეული აზრები, რაღაც თავიდანვე იყო გასაგები, თუნდაც ავიღო და ისეთი მნიშვნელოვანი კულმინაციური სცენა, სადაც ჰედა გაბლერი იასო ხიტაშვილის შესრულებით წვავს ხელნაწერებს და მერე ჩდება და თბება აი ამ ცეცხლის ალით. აი თითქოს ის გამოიკვეთა, რომ მისი პერსონაჟი ენერგეტიკულად იკვებება აი თავისი ამ შურის ძიებით და საინტერესოდ მომიჩვენა. ასევე მას აქვს კედელზე გამოსახულების პროექცირება, სადაც ჩვენ ზოგიერთ მოქმედებას ვხედავთ არა სცენაზე, არამედ კულისებში და აი ეს კულისები არის ჰედას ოთახი პირობითად, სადაც თუნდაც იცვლის კაბას და შემდგომ უკვე ფინალში ხვდება თავმოკლული და სისხლიანებული. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ ეს კულისებში ძალიან ორგანულად აქვს ეს ის მოფიქრებული, რომ რაღაც კონკრეტული სცენები და ეს არ არის მომასაბეზრებელი და მოჭარბებული, სწორედ კულისებში ეს რაღაცა სხვა შრის, სხვა შინაგანი სამყაროს გამოხატულებაა, თუ რატომ მიმართა ამ ხერხს რეჟისორმა? მე ვფიქრობ, რომ გაამართლა, რატომ მიმართა, იმიტომ რომ არ იქნებოდა ესეთი შთამბეჭდავი და ემოციური მაყურებლისთვის ის მუხტი, რაც წამოვიდა პროექციიდან. ეს ყველაფერი რა გამოშებულიყო სცენაზე. სცენაზე უფრო ხას გაუსვამდა პათეტიკურობას, მუხეშად რომ ვთქვა ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ უფრო შინაგანად, შინაგანი სამყარო ჰედასი იქიდან უფრო მარტივად მიაწოდა მაყურებელს. კი ბატონო, აი იწყება სპექტაკლი, პირველი სცენა არის, როცა მამიდა დარეჯან ხარშელაძის პერსონაჟი მოდის თავარ გმირთან, ბაჩო ჩაჩიბაიას პერსონაჟთან და აი მე მინდა მიულოცვ ალბათონ დარეჯანს და ასევე რასაკვირველია წყინვალე ნამუშევარი იასო ხიტაშვილს, მაგრამ დარეჯანზე მინდა ვთქვა ორი სიტყვა, რომ აი თითოეული ნიუანსი, ქუდი,
ჩანთა, რომელიც მე უცბად ვეირი ხდება, აი რაღაცა სიარულის მანერა, რომელსაც განსაზღვრავს ფეხსაცმელი, ხო? აი მე მომენატრა ესეთი არტისტული ნამუშევრების ნახვა სცენაზე, იმიტომ რომ ჩვენ დღეს რატომღაც ეს ტენდენცია არის ქართულ თეატრში, ორი უკიდურესობა გვაქვს, ან სიყალბე და პათეტიკა, ან იმდენად ეშინია განარჩენ არტისტებს, განსაკუთრებით აი ახალგაზრდებს, რომ სიყალბეში და პათეტიკაში არ გადავიდნენ, რომ ძალიან უემოციოდ და ძალიან ესე ბუნებრივად, შეიძლება თქვა ზედმეტად ბუნებრივადაც, იმიტომ რომ ამით აკლებენ პერსონაჟს ხასიათსაც და შედეგსაც, რომელიც მაყურებელმა უნდა მიიღოს, რომ აი ძალიან ბუნებრივად დამახსოვრებული ჟესტიკულაციით და მიმიკით თამაშობენ. აი რაღაცა თეატრს ეს ხანდახან რაღაცა ფერები უხდება. ამ კუთხით გამორჩეულია, სხვაები არ მიმართავენ ამ ფორმას, ამ თეატრში, მაგრამ ამ სპექტაკლში, მაგრამ თვითონ დარეჯანის ეს ხასიათი იმ ერთ სცენაში რაღაცა თელიდრამატურგია ჩანს, რომ საკუთარი არსებობის გამართლება, რომ სხვაზე ზრუნვა, სხვისი მოვლა, ყველა დამოკიდებულება, რომელიც მერე თითქოს ეს განცდა, რომ თან გებრალება ეს პერსონაჟი, მერე მიიყვება მთელ სპექტაკლს უკვე სხვა პერსონაჟებთან. აი თქვენთვის როგორ დაიწყო და როგორ ფიქრობთ თათა პოპიაშვილის რედაქციის მთავარი აქცენტი რა არის? რაზე არის მისი სპექტაკლი? თანამ უშუალოდ დარეჯანი ხარშელაძის პერსონაჟზე და სამსახიობო შესრულებაზე გადავიდა და მინდა აღვნიშნო, რომ თათა პოპიაშვილმა ტექსტზე მუშაობა გურამ ღვაღაძესთან ერთად და მაქსიმალურად არის შეკვეცილი პიესა, ყველაფერი ორიენტირებულია ჰედაზე. Да, ну Бертас персонажи ერთ დამოღებულია და დარეჯან ხარშელაძის პერსონაჟი, მამი და იულია ტესმანის პერსონაჟი დატოვებული მხოლოდ ერთი სცენა. ეს როგორ ფიქრობ, პანდემიამ განსაზღვრა თუ შემოქმედებითმა კონცეფციამ, იმიტომ რომ პანდემია რაღაც მოითხოვს, რომ გარკვეული ქრონომეტრაჟის სპექტაკლი უნდა იყოს. ეცრა არის იქიდან გამომდინარე, რომ ну მე ფიქრობ, რომ ალბათ უკეთეს იქნებოდა თუ ცოტა რამდენიმე სცენაში მაინც გამოჩნდებოდა ეს პერსონაჟი, მიუხედავად იმისა, რომ დარეჯანმა მოახერხა და თავისი სამსახიობო სტატობით მაინც მის სამაყურებელს ის მუხტი ერთი სცენიდან და ავსო, მაგრამ მაინც მქონდა დანაკლისის განცდა, რომ იქნებ კიდე შემოვიდეს, იქნებ კიდე რაღაც გამოაცოცხლოს, რაღაც მომენტები ბოლოს კი მქონდა, თუნდაც კულმინაციურ მომენტში. ზოგადად თათა პოპიაშვილმა დაიკისრა ძალიან მნიშვნელოვანი და რთული პასუხისმგებლობა იქიდან გამომდინარე, რომ აიღო იბსენის პიესა და იბსენის ერთ-ერთი ყველაზე რთული პიესა ჰედა გაბლერი, რომელიც მაქსიმალურად და ღრმად იკვლევს ადამიანის ფსიქიკას და ფსიქოლოგიას. ეს არ არის მარტივი, რომ შემოქმედმა ისე მარტივად იმუშავოს, იმიტომ რომ ნებისმიერი პერსონაჟი, იბსენის ნებისმიერი პერსონაჟი, მაგრამ განსაკუთრებით ამ პიესაში ითხოვს სიღრმისეულ წვდომას. რა სურს ჰედას, რა უნდა რომ გააკეთოს, რატო არის ყოველთვის უკმაყოფილო, ხო ეს რატო არ არის უზრუნველყოფილია, რაღა უნდა უნდოდეს მეტი. თითქოს ერთი შეხედვით ყველაფერი აქვს. ყველაფერი აქვს და შორიდან იდეალურია. და შორიდან შეიძლება ჩანდეს, რომ თითქოს მარტივი პერსონაჟია, მაგრამ რეალურად არ არის, იმიტომ რომ მოითხოვს ძალიან სიღრმისეულ წვდომას. მე ვფიქრობ, რომ რეჟისორმა მსახიობთან ერთად ასე თუ ისე მოახერხა, იმიტომ რომ იასუხი და შუმა თვითონ შექმნა ძალიან საინტერესო ჰედა გაბლერი. იქიდან გამომდინარე, რომ ის მხოლოდ ერთ სახეს არ გვაჩვენებს. ჰედასი გვაქვს უკვე რაღაც კონტრასტული სახეებიც. ის არის რა ამაყი, თავდაჯერებული, რის გამოც უკვე ირონიულად უყურებს ხალხს და ცინიკურად ელაპარაკება, თუმცა მეორე მხარეს ქონდა მომენტები და რაღაც დეტალებში გადაწყვეტები, სადაც ხვდება იასუხიტაშვილის ჰედა უკვე უმანკო, ცოტა დაუცველი, თუნდაც აქ ხაზიმინდა გაუსვა ხატვარი ბარბარე ასლამაძის ნამუშევარს, როცა პირველ სცენაში გამოდის თეთრი პერანგით, თითქოს სისუფთავის სიმბოლოსთან შეგვიძლია დავაკავშიროთ უმანკოთან, ფეხში შველი გამოდის და დადის ფეხაკრებით. და მეორე უკვე თითქოს ემზადება, რომ მოირგოს მეორე ნიღაბი, მეორე სახე წითელი კაბით გამოდის და უკვე ხვდება ის ჰედა, რომელიც ეწინააღმდეგება საზოგადოებას, ეწინააღმდეგება სხვა მათ მსოფლმხედველობას და იდეოლოგიას და მამის მიუღებლობა აქვს. მაგრამ არ მიყვარს ხოლმე
უყურო ისეთ არტის სცენაზე, რომელიც ყველაფერში თავისი პერსონაჟის გამართლებას ეძებს, თუნდაც უარყოფითი დრამატურგიისას. ია სუხიტაშვილი ამ გადაწყვეტას ცხადია რეჟისორთან ერთად, სწორედ იმიტომ იყო ჩემთვის საინტერესო, რომ არ ცდილობდა რომ ეს შემყარებოდა და ჩემში გამართლება მოემეძებნა ჰედა გაბლერის ამ დრამატურგიული და უკვე პოპიაშვილისეული რედაქციისა. აქედან გამომდინარე ის რაღაცა ყველანაირი ზედმეტი გამომსახველობითი ხერხების ძალიან მინიმალისტური. აი და მე ვიტყოდი, აი ბეწვზე იარა თელი სპექტაკლი და საოცარმა პროფესიონალიზმმა და იმ გამოცდილებამაც ალბათ რამდენიც მას აქვს რუსთაველის სიაში და მისცა შესაძლებლობა, რომ რაღაცა თამამად გადასულიყო ამ იმაზე. აი ალბათ აი ამ თავარი ქვაკუთხედის გამო, რომ ის არ ცდილობდა რეაბილიტაციას საკუთარი პერსონაჟის. ერთად ყველა დეტალს ქონდა ყურადღება მიქცეული, იმიტომ რომ ეს მშვიდი წყნარი დაუღელვებელი საუბრით გამოირჩეოდა, მაგრამ მომენტებში უკვე უტრირებულად ეს ძალიან კაფეოდ გამოჩნდა დარეჯა ხარშელაძის პერსონაჟთან მიმართებაში, თუნდაც პირველივე სცენა, როცა აი ფეხშიშველიო გამოდის და ციგნებზე შედგება და ისე უნდა გაუტოლდეს თითქოს მამიდა იულიას და აქ ვფიქრობ რომ რომელიც ასევე უცლიან ფეხსაც მელიდა ეს გატოლებაც თითქოს რაღაცა ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულებაა. აი ეს აქცენტები რომელიც რეჟისორს აქ აკეთებული ხო თუნდაც მაგ სცენაში რა გიხარ თქვენ ეს ახსენეთ მიტოვებს განცდას აი ჩვენ ხო გვიყვარს ხანდახან დატოლება და უფრო ზემოდან გადახედა და აი ამ რაი თითქოს მის ციგნებზე რო დგება, თუნდაც თავისი ქმრის ესმანის შემოქმედებას უარყოფს, ამ იდეოლოგიას არ დაარიღებს და სრული განსაკუთრებულად ხაზია გასმული მიუღებლობა აქვს აქ. იას პერსონაჟს. იახ, შეიძლება ჩემი აზრი გამოვთქვას ოპატად იასთან დაკავშირებით და კიდევ აი ჩემი საკუთარი მოსაზრება თქვა აი ხატვართან დაკავშირებით. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ აი თეთრი ჩემთვის უმანკოებასთან არის ასოცირებული. ეს იმას ნიშნავდა, რომ დაფიქრებული, განადგურებული იყო აი ამ ვითარებაში, რომელშიც ცხოვრობდა. თუმცა, როდესაც იცვლის კავას, ხო, აი ეს წითელი ხავერდიანი, რომ აქვს აი თითქოს მზად არის აღზევდეს და შეეწინააღმდეგოს იმ საზოგადოებას და ნუ აი შურის ძიებას მიმართავს მას შემდეგ, რაც აი ამ კაბას იცვამს. ია და იმის დამატება მინდოდა, რომ აი ზუსტად ის არამართლებს თავისი პერსონაჟის უარყოფით მხარებს, არამედ აი პირიქით გაღიზიანებასაც იწვევს, ხოლმე ეს მისი ირონიული დამოკიდებულება, რაც აუცილებელია ჩემი აზრით. აქ უნდა ვახსენო ბაჯო ჩაჩიბაია, რომელიც ტესმანის როლს ასრულებს. ჩემთვის პიესაში უფრო უარყოფითი იყო აი ძირითად ნაწილში ეს პერსონაჟი, ხოლო ბაჩოს შემთხვევაში ის არის უფრო მეტად გულუბრყვილო. თუმცა ფინალურ სცენაში ის სულ სხვანაირია. კეთილშობილი ხდება? არა, პირიქით, ანუ თავიდან არის თითქოს რაღაც გულუბრყვილო, მაგრამ ფინალისკენ აჩვენებს, რომ არის მოღალატე ნამდვილი. თანაც აი როდესაც ამ ხელნაწერებს არჩევს, ხო, აი თეას პერსონაჟთან ერთად, მათ ეფინებათ ყვითელი შუქი და ზოგადად სიმბოლოლოგიაში ხშირ შემთხვევაში ეს ფერი ხალატს გულის მოს, აი იუდასაც კი გამოსახავენ ხშირად ყვითელ სამოსელში და აი სწორედ ეს ყვითელი განათება აი ამ ხალადის ატმოსფეროს ამძაფრებდა. ხო, თუმცა იმ ხალადის სცენას, როგორც ქენამთ ინტერპრეტაციას, ის ტექსტი, რომ მისი კონკურენტის, ხო, ეს ხო ნაკლებად ნიჭიერი ადამიანია და მისი კონკურენტის ტექსტის გადარჩენაზე ესე ფიქრობს და ესე ცდილობს, რომ იმ დარჩენილი რაღაცა იყოს თითქოს ცდილობს ამით, იმიტომ რომ მან ხომ იპოვა ის ხელნაწერი და მან მოიტანა სახლში. და აი თითქოს ამით ხო რაღაც ცოდვის გამოსყიდვაც ჩანს, თუმცა მაინც საბოლოო ჯამში მოღალატეა ჩემი პირადი. მე უშუალოდ ვფიქრობ, რომ თვითონ ამ პერსონაჟი ცეცხლივით ანთია შიგნით შური,
და აი 60-ს, იმიტომ რომ ლეობორგი მისი პრეცედენტო პირდაპირი კონკურენტია და უშუალოდ სამსახიობოს შესრულებაზე რო გადავიდეთ, მე ვფიქრობ, რომ თვითონ პიესაში ეს პერსონაჟი იძლევა ძალიან ბევრ ხას. შეუძლია რომ სახელმა წაიყვანოს ძალიან ბევრ მხარეს. და ბაჩო ჩაჩიბაიამ ამ შემთხვევაში შექმნა საკმაოდ სახასიათო პერსონაჟი, თუმცა პიესიდან გამომდინარე და სხვა პერსონაჟებთან შედარებით რაღაც სახასიათო სტრიხები უხეშად რომ ვთქვათ დამაკვდა, თუნდაც ემოციური თვალსაზრისით. საერთოდ მომეჩვენა, კი არ მომეჩვენა, ესე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად იყო როლები განაწილებული. ესეთ მალხას ქვრივიშვილი ძალიან მოვლენა და სცენაზე და რაღაცა ძალიან საინტერესო ხასიათი გააკეთა. ასევე ბაჩო, რომელიც ძალიან მიყვარს ბაჩოს ნახვა სცენაზე, იმიტომ რომ რაღაცა იქნება სცენაზე. ძალიან დახვეწილი რაღაცა, ძალიან ისეთი თანამედროვე ხერხებით მუშავე არტისტია, რომელსაც რაღაცა ზომიერება არასოდეს არ გალატობს ხოლმე და ეს პერსონაჟის შესაძლებლობები მრავალ ფერონება ამ ხასიათის და მე მგონი ბაჩომ ძალიან ზუსტად და წაიყვანა ერთ ხაზზე. ეს ძალიან საინტერესო იყო. თუმცა რაღაც სახასიათში მე როგორც მაყურებელს ამ შემთხვევაში ცოტა დამაკვდა. კი ბატონო, მაგალითად რა სტრიხი დაგაკლდათ? აი შეიძლება ის ინტელიგენტი და განათლებული კაცის პერსონაჟი მოგასაგებია რომ ისთვის პრიორიტეტი არის მხოლოდ პერსპექტივა, წარმატება და არა ოჯახი და ჰედა, მიუხედავად იმისა, რომ ჰედა მხოლოდ ანგარების გამო ყავს და ძალიან ბედნიერი უნდა იყოს, იმიტომ რომ ყველასთვის სასურველი ქალი ყავს. ამ შემთხვევაში რაღაც ცოტა უფრო სახასიათო შეიძლება ყოფილიყო, რითაც მაყურებელს უფრო მეტად დაამახსოვრებდა ალბათ თავს. თვითონ პიესაში ძალიან ბევრი ნივთია, ძალიან ბევრი აქცენტები რეჟისორული და აქ სრულიად სადა, ძალიან გემოვნებიანი სცენიური გადაწყვეტილება, ბევრი სიმბოლოებით და ფერების თამაშით, რომელიც კიდევ უფრო რაღაცა მეტაფორულს ხდის ამ სპექტაკლს, თუმცა პროფესიული მაყურებლისთვისაც და მე მგონი ჩვეულებრივი მაყურებლისთვისაც აბსოლუტურად გასაგებია ის აქცენტები და აქ რაღაცა ძალიან დიდ სიღრმეებს არ გვთავაზობს რეჟისორი, რომ ჩვენ ახლა ამაში უნდა ჩავეძიროთ და ვიფიქროთ. აი თქვენი შეხედულება როგორი არის სცენოგრაფიის? ზოგადად ვფიქრობ, რომ რეჟისორისა და მხატვრის ტანდემი ამ სპექტაკლში შედგა. და აი სწორედ თქვენ ახსენეთ, რომ სცენოგრაფია არის საკმაოდ სადა და ეს ძალიან კარგი არის. აქ აი თეთრი თუნდაც ხო, აქ ჩვენ ჰედაზე ვისაუბრეთ უკვე, რომ აი ეს შეიძლება ალექსანდრას აზრით არის უმანკოება, ჩემი აზრით ის რომ ფიქრებულია და აი ეს კედელის თითქოს ჰედას სულიერ მდგომარეობას ასახავს, სწორედ როგორც არის ეს თუნდაც კოსტიუმში. და ასევე მე ვფიქრობ, რომ ეს მინიმალისტური სცენოგრაფია მეტყველებს იმაზე, რომ უშუალოდ აქცენტი იქნება გადატანილი სამსახიობო შესრულებაზე და აი ეს მცირე რიცხოვანი რეკვიზიტი მათ ძალიან კარგად ეხმარებათ ცალკეული მიზანსცენის გასათამაშებლად. აი როგორც უკვე ვახსენე, თუნდაც აი ეს ცეცხლი, ეს ყვავილები, რომელიც თეას მოაქვს სპექტაკლში და მანამდე კიდევ ქალბატონი დარეჯანის პერსონაჟ იულიანას. ამასთანავე მინდა ხაზი გაუსვა, რაც შეეხება ლეობორგის როლის შემსრულებელს ლაშა ჯუხარაშვილს, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მასში საერთოდ არ იგრძნობა ეს პათეტიკა ან რაღაც გადაჭარბება, თუნდაც აი კულმინაციურ სცენაში, როდესაც ის ცდილობს თეას პერსონაჟის დახრჩობას, აი საერთოდ არ იგრძნობა ეს ზედმეტობის განცდა, რაც ხშირ შემთხვევაში მსახიობებს ეპარებათ. თუმცა ვფიქრობ, რომ მას აქვს სამუშაო თავის როლზე, რომ უფრო მკვეთრად წარმოაჩინოს ამ პერსონაჟის ხასიათი. მიუხედავად იმისა, რომ ლაშამ ამ შემთხვევაში განსხვავებული სახე შემოგვთავაზა როგორც მსახიობმა, მეც ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ძიების პროცესშია პერსონაჟის თვითონ. თუმცა ეს სტილიც გაუსვა ხას, რომ სტილიც თითქოს მოირგო. ისევე როგორც მახალს ქრიშულმა ბრაკის როლის შემსრულებელმა, ბელმანტორ თითქოს საერთოდ სხვა სტილშია ეს სპექტაკლი აბსოლუტურად და თითქოს უკვე სხვანაირ
სხვანაირი ხერხებით მოუწია როლის შექმნა. თვითონ ანუ სტილი სპექტაკლიდან განსხვავებულია, რომ ეს პერსონაჟი, ამ ორი პერსონაჟის კიდე განსხვავებულ სტილში თამაშია, განსხვავებული ხერხებით და სხვა სახის ოსტატობით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წარმოჩნდა. მახლაც ქურეშვილი ამ შემთხვევაში რაღაც ნეიტრალურ თამაშობს, არ რაღაცა თითქოს ხო უშუალოდ პერსონაჟის ხასიათზე რო გავუსვათ ხაზი, თითქოს ორ პირი ერთგული, მაგრამ ღიმილით რო გითხრის მიწას და ეს ძალიან კარგად გამოჩნდა. და მე ვფიქრობ, რომ თვითონ პიესიდან რა მუხტიც მოდის ამ პერსონაჟისგან, იგივე წამოვიდა. შეიძლება ითქვას, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად რაღაც კონტრასტული სახე გვაქვს, რა თითქოს სხვა პერსონაჟები სხვა სტილში თამაშობენ, ეს ორი უდაგაზრდა. თვითონ სამშვილებლო ფორმა, ხო? დიახ, სამშვილებლო, ხო, ეს ფორმა აბსოლუტურად განსხვავებულია. მაგრამ ცუდი სულაც არა. არა, ძალიან საინტერესოა. კი ბატონო. აი ხა რომ გადავხედე, მე რამდენიმე რეცენზია დაიწერა ამ სპექტაკლზე, ხო, ერთი ჩვენი კოლეგა ძალიან ისე მკაცრად საუბრობს, ორი რეცენზია წავიკითხე, რომელიც დადებით დათაბაზე, მე და ესეც არის როგორც ყველაფერი, ზოგს მოწონს და ზოგს არ მოწონს. აი კონტექსტი, საბოლოო შეფასება რო გავაკეთოთ, ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვჭირს, აი რას ურჩევთ მაყურებელს და რას ურჩევთ შემოქმედებით ჯგუფს თქვენ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ახალგაზრდები, რომლებიც კიდე სხვა მოთხოვნებით მიდიხართ თეატრში, რას ისურვებდით, რომ რააზე გაამახვილონ ყურადღება და რა შეცვალა? დიახ, თუ შეიძლება მე ვიტყვი. აი თითოეულ პერსონაჟში იგრძნობოდა, ნუ აი ვაჟა ჯუხარაშვილის გარდა ამ შემთხვევაში, ოდნავი პათეტიკურობა და ვფიქრობ, რომ ეს საპრემიერო ჩვენება იყო და სავსებით მარტივად შეუძლიათ ამ ყველაფრის გამოსწორება. პირიქით, ახლა კიდევ რამდენჯერმე იქნება ჩვენება და საერთოდ ჩანაფიქრი ვფიქრობ დაგვინდება ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ თავისი გადაწყვეტებით საკმაოდ საინტერესო. შესაძლოა რაღაც გუნდოვანი მხარეც იყოს ზუსტად რეჟისორის გადაწყვეტა, თუმცა მაყურებლისთვის მაინც საინტერესო. შესაძლოა რაღაცები მომენტებში იყო მაყურებლისთვის მოდუნების მომენტი, თუმცა ასე თუ ისე ეჭირა სპექტაკლს მაყურებელი. კი ბატონო. კიდე წარმატება გიშურო, დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ეს არის დებიუტი მეორე კურსელი სტუდენტებისა, ამიტომ ძალიან კაცრათაც ნურცმათ მსჯელობა შევაფასებთ. უსურვოთ წარმატება და დარწმუნებული ვარ, კიდევ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროცესებში მიიღებთ მონაწილეობას ქართული თეატრის სასარგებლოდ. რაც მთავარია, ჩვენი პროფესიის გადარჩენისთვის აუცილებელია თუ რომ თქვენ გააგრძელოთ ეს პროცესი და არ იფიქროთ პროფესიიდან წასვლაზე. მადლობა. დიდი მადლობა თქვენი მოწვევისთვის. დავამატებ, შეიძლება? დიახ. ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც ვისაუბრეთ, მე სადაც ყოველ შემთხვევაში ობიექტურად და გულწრფელად გვესაუბრა, როგორც მაყურებელს და როგორც დამწყებ და მომავალ თეატრს. მადლობა.